Basiensa da galerishi spetsoperatsia daakhlobit pirveli saatisken daitsqo. Shinagan sakmeta saministros informatsiit narko realizatorebis dasakaveblat sagamozirbo mokmedebebis 3 tvis ganmavlobashi mimdinareobda. Mativi informatsiit klubebshi operatsiis chatareba sasamartlos ganchinebis sapudzolze moxta. Spetsoperatsiis dros samartaldamtsavebma klub Basiensis shenoba stumrebs daatovebines randomime tsutshi solidarobis nishnat ghamis klubis mindebare territoriaze mokhalakheebis sheikribnen da momkhdari gaaprotestes. Ჩაოლებრად მუშაობდით და უცებ შემოწვიდა სპეცრაზმის ზემო და ქვემოდან პოლიცია ყველანი გავყარეს მე ანუ გარდერობში მუშაობდა ჩამაბრუნეს დაბლა რო კურტკები დამებრუნებინა ჩასვლა თანმა წედეს იმიტომ რომ იმდენად არაორგანიზებული ხალხია რომ გარეთ რომ მეუბნებიან შედიო შიგნით არიციან რომ მე უნდა შევიდე და იარაღებს მადებენ ჯერ ისედაც სამხელა ტრავმა გადავიტანე რომ საერთოდ არველი და იარაღიან ტიპები მადგებიან და მე კიდე 10 იარაღი ერთად მედება როგორც ხედავთ პროსტა არავინ არ მოდის რომ დამელაპარაკოს ვითხოვთ და არავინ არ მოდის რომ დამელაპარაკოს სადა ვინმე არის თუ არა პასუხისგებელი არ ვიცი ამ ყველაფერზე. ანუ კანონს მიღმა ხდება ეს ყველაფერი, კანონ გარეშეა. Ну თუ კანონ გარეშეა, მაშინ ჩვენ ცომზე გადავა. ანალოგიური სიტუაცია იყო კაფე გალერიში, თვითმხილველები ყვებიან რომ პოლიცია მათ მიმართ უხეშად მოქმედებდა. კაფე გალერიის მიმდებარე ტერიტორიაზე მობილიზებულნი იყვნენ სამართალდამცავების სპეცოპერაცია დაპირისპირებასა და შეხლა შემოხლაში გადაიზარდა, რასაც რამდენიმე ადამიანის დაკავება მოჰყვა. რუსთაველის გამზირზე მყოფი ხალხი კაფე გალერიში შესვლას ითხოვდა. სპეცოპერაცია 6 საათზე მეტხანს გაგრძელდა. იმდენი ხალხი გამოდა, ისე დაარტყავენ, რომ ვაფშე გააბრტყელებენ ამ ასფალტს. კუბიდან გამოსული მოქალაქეების პროტესტი პარლამენტის შენობის წინ გაგრძელდა. მოქალაქეები და პოლიციის თანამშრომლები ერთმანეთს ფიზიკურად დაუპირისპირდნენ. აქციის მონაწილეები ქვეყანაში არსებულ ნარკოპოლიტიკას აპროტესტებდნენ. თუ არა სამართალდამცავთა მხრიდან ადგილი ძალის გადამეტებას და რამდენად მიზანშეწონილი იყო სპეცოპერაციის ამ ფორმით ჩატარება. არასამთავრობო სექტორს სპეცოპერაციასთან დაკავშირებით კითხვები აქვს. მესამე სექტორი გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვაზე საუბრობს. სახალხო დამცველი კი ამბობს, რომ საქმე შესწავლას დაიწყებს. კითხვები ძირითადად რაც მაქვს არის თვითონ სპეცოპერაციის ამ ფორმით განხორციელების საჭიროებასთან დაკავშირებით, რამდენად იყო ამისი აუცილებლობა, ასევე რა თქმა უნდა ვისმენ მოპყრობასთან დაკავშირებით პრეტენზიებს და ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ჩვენ შევისწავლით. რეგრესიული რადიკალური ძალების დღის წესრიგში მყოფი და გამოხატვის თავისუფლების შემზღუდავი გადაწყვეტილებების მიღება ხდება ხელისუფლების მხრიდან, რაც რა თქმა უნდა პოზიტიური არ არის. ფიქრობ, რომ ეს ფორმა, რომელიც აი უკვე მესამე საათია ამას უყურებ, ეს არის ძალიან ცუდი ფორმა, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის აბსოლუტურად მიუღებელია, ძალიან ცუდად წარმოაჩენს ჩვენს ქვეყანას, აი ეს რაც ახლა ხდება. პირდაპირ პოლიციის ქმედებას. რასაკვირველია, ის ფორმა, როგორც იყო, არ ვიცი რა მიზეზი ქონდა. საკლუბო ახალგაზრდულ სივრცეში ასეთი ძალის სპეცოპერაციის, ასეთი მობილიზებით პოლიციის შეყვანა ერთდროულად რამდენიმე სივრცეში, რა თქმა უნდა, ეს სრულიად არათავისუფლებია იმ განცხადებებთან, რაც გვესმოდა. სავარაუდოდ ეს ნარკოპოლიტიკასთან კავშირში კეთდება, რაც კეთდება, არის გარკვეული ინფორმაციები პოლიციაში ის ქცევასთან დაკავშირებით თავიდან მომწარი იყო გადაწყვეტილება ამ სპეცოპერაციის შესახებ და მისი აღსრულების ნაწილში ვხედავთ რომ არის ძალიან ბევრი პრობლემა. სპეცოპერაციის შედეგებს საკანონმდებლო ორგანოში აფასებენ. ოპოზიცია და ხელისუფლება თანხმდება იმაში რომ ნარკორეალიზატორებს უნდა ებრძოლონ, თუმცა ბრძოლის მეთოდებს იწუნებენ.
ქვეყანაში ნამდვილად გვაქვს კრიმინალის პრობლემა და ამ ხელისუფლებამ ხელი შეუწყო ზუსტად აი ამ კრიმინალის ზრდას. ჩვენ გვაქვს ასევე ძალიან ძიმე ვითარება, როდესაც ახალგაზრდები იღუპებიან ნარკოტიკისგან და ესეც არის არასწორი ნარკოპოლიტიკის შედეგი და ნაცვლად იმისა, რომ სწორედ ამას ებრძოლოს ხელისუფლება, ისინი გადავიდნენ თავისუფალი წესიერი მოქალაქეების მიმართ ძალადობაზე. ეს რომ მაქსიმალურად ვებრძოლოთ ნარკორეალიზატორებს და ვნახეთ, რომ 8 სავარაუდო ნარკორეალიზატორი არის დაკავებული, ამოღებული არის დიდი რაოდენობით ნარკოტიკი, თუმცა მეორე მხრივ იმავდროულად მნიშვნელოვანი არის ადამიანის უფლებების დაცვა და ჩვენ ძალიან ყურადღებით დავაკვირდებით ამ მოვლენებს და აუცილებლად გაუწევთ მონიტორინგს, ქონდა თუ არა ადამიანის უფლებების დარღვევა ამ შემთხვევაში ადგილი. Zuhandeli spetsoperatsiis shedegad 8 narkorealizatori daakaves shinagan sakmda saministroshi ambobe rom narkorealizatorebis tsinaagmdeg bolotfeebis ganmalobashi operativ samdzebro sagamodziebo mokmedebebi mimdinareobda.